ყველა წესის დაცვით რომ დილას ეს ჩავატარო 3 წუთი კბილის ჯაგრისის უშჭირდება ერთი 3 წუთი 4 ხელის დაბანაზე მაგრამ ნუ 15 წუთით ადრე უნდა ადგე ესე იგი საწოლიდა მე ვიცი ერთი წესი მაქვს ძალიან კარგი და ძალიან სახალისო როგორ უნდა მოიქცე საპირფარეშოში ცხადია იმ ყველა ნორმის დაცვის შემდეგ აი ეს პირობითად მე რო არ ვიცოდი საპირფარეშოში შევედი მე მაგალითად აი ეს მაქვს ყოველთვის ჯიბეში ეს იყიდება ვისაც გაქვთ ფული და არ გენანებათ შეგიძლიათ იყიდოთ ეს ძალიან ელემენტარული რამეა ასე, ხო. ასე ამას ვაფარებთ დავჯექით. აი, უყურეთ ეს უნდა ამოხიოთ, ასე მეგობრებო. რაგაგძელება ექნება ამას ეხა ძალიან მარტო. რაგაგძელება, უყურები ძინა რა ხდება. 3 წუთი რო ხელს იბანჯობია იმის შემდეგ დაჯდე და ივარჯიშო, იოგა, რომელიც ძალიან მოდური ამ ბოლო დროს პლანეტაზე, ყველა ამას ვარჯიშობს და ძალიან მარტივად ვიწყებს. ზოგი წიგნს კითხულობს, დისერტაციებს წერს ტუალეტში და ბარემ შეულს მივანიჭოთ რაღაცა. ფუფუნება ეს ჩვენთვის, მოკლედ. პირველი ვის უნდათ? ნელ-ნელა 5 ჯერ. 1 2 3 4 შევიკავეთ და მე. ნალიკო, ეს სცენარში არისო და საიდელბო იტანე. ერთი წუთით მასალები ძინა რა ხდება ამ დროს ისმინე. ჩვენი არტერიული წნევა შედარებით ჩამოდის ქვემოთ. ჟანგბადი დიდი რაოდენობით მიეწოდება ჩვენთვის, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მოიცა, დანიშნება დაგავიწყდა ხო უნიტაზე, რატოს ისმინე მე. უნიტაზე არ დავამიწყდა, პირიქით, ეს ყოველი უწყობს ხელს, ეს პარალელურად ხდება ყველაფერი. ხადია. ეხლა მეორე, აუცილებლად ამაზე ბევრ საუბრობენ, რომ ჩოკოლადს უნდა ვისუნთქოთ მუცლით, მაგრამ არ გამოგვდის ეს ყოველდღიურობაში. ახ მაინც გამოვიყენოთ დილას ჩაჯექით. ჩაისუნთქეთ ოღონდ არა დიაფრაგმით, არამედ მთელი ჰაერი გავუშვით მუცელში, გამობერეთ. ცოტახანი შეიკავეთ, მე პერესტალტიკა ძალიან კარგია, ვისაც აწუხებს და აქვს ეს პრობლემა პერესტალტიკისთვის, დამეთანხმებით. კი, ეს კარგია, მაგარია ძალიან. კი, ანუ ხუჯერ ჩაისუნთქა ამისკო, შემდეგ მე გავწევ წინ ხელებს და ასე. 2 3 ეხა ეს რატოა კარგი? მოიცა, ცუდად არ გახდა, მეორე უნდა შემოყვეს ამ დროს მე მგონი. არა, ძა, ეხა ვერი. გადი გარეთ, გადი, გადი, გადი. ეხა ეს რატომ არის კარგი? კარგი, მოხსენებათ ხერხემალს გარშემო ყუნთები, რომელსაც უჭირავს ჩვენი ხერხემალი და საჭირო არის ყუნთი იყოს გამყარებული. ამისათვის ძალიან მარტივია დაჯექი, გაატრიალდი 1 2 3 4, ყუნთი გაავარჯიშე, ხერხემალი ჯამთელი გაქვს, ტვინ სისხლი მიეწოდება და ყველა ორგანო გამოკვეულია და ბოლოს ლოტოსის ფორმა მე ვერ ვიждდები მეგობრებო, მაგრამ ეცადეთ. ასე უნდა და კი? ეს საზოგადოებრივი საქართველოში ხდება თუ სახში ხდება? უყურე რა ხდება? დააწვევი. ეს არის კომპლექსური ვარჯიში. ამ დროს ვარჯიშდება. გამოდენი ფადი გაერთო ძაან. შევარჯიშებთ. თქვენი ხელები, მკერდი, ზურგი, ისევ და ისევ ხერხემლის გარშემო კუნთები, ბარძაყები და რაც თქვა უნდა წვიო. ეს არის კომპლექსური ვარჯიში. ამას დაჭირდება 3 წუთი, უფრო მეტი არა, ვიდრე ხელის ბანას. შემდეგ ადგებით. არ გადმოვარდეთ. მე რომ ადგებით რა ხდება? სახში ჯობია ცხადი აკეთოთ ეს ვიდრე საფრთხის საპირე. ჩარეცხე არ დაგავიწყოთ. ჩარეცხე გამოვიდა. ჩაატარა 7 აკეთ, 7 იქით, 20 აკეთ, 20 იქით და წავიდა ჯამრთელი და ბედნიერი. ხო, ყოჩა, კარგი მეთოდი იყო ძალიან. მაგრამ ამით არ დავასრულე. მე კიდევ ერთი რაღაცა გავაკეთებდი ძინა, მოდი ერთად ვნახოთ. უჩინარი ბაქტერიები, რომელიც აი ერთი შეხედვით არ ჩანს, რომ შეხედავ და გონია რომ სუფთა არის ჩვენი უნიტაზი, მე პატარა ექსპერიმენტი ჩავატარე და უხილავი ბაქტერიების აღმოჩენას გასწავლით. მოდი ერთად ნახოთ როგორ ხდება ეს ყველაფერი. სალებით. შევადგენ ნახავ რა ხდება ჩვენ საპირფარეშოში წავა. როგორც ამ ყველაფრისთვის საჭიროა რომ საპირფარეშოში იყოს სრული სიგნალი. შეხედა ჩვენს. მეგობრებო, არ გეგონოთ რომ იქ რაღაცა ისეთი ხდება, რაც არ ხდება ჩემს სახლში პირადად, ეს არის უხილავი ბაქტერიები, რომლებიც მუდმივად გვაქვს სახლშიც.
სამსახურშიც და ყველგა სადაც არის ყვარი. თუმცა ნანიკო ვერ გაუშვებ იმ მომენტს რო არ თქვა რომ გვარსა დავასახელებ ერთი ძალიან ცნობილი პიროვნება, ისი აღფრთოვან და ჩვენი საპირფარეშოების სისუფთავით რო კინაღა სამსახურის ფასად დაუჭდა. კინაღა მარა ის გააგდეს სამსახურიდან. მაშასე არ გეგონოთ რომ ჭუჭყიანია საპირფარეშო ეს უხილავი ბაქტერიებია სწორედ ის რომელიც მოქმედებს ჩვენ ჯანმრთელობაზე საზიანოდ. ფათოფათი ერთი წუთი გრჩება და თუ რამე გამოვტობეთ თქვათ იგივე თქვათ სიფცხილის თვალსაზრისით ან რჩევა გინდათ მისცეს საზოგადოებას იცით რა მინდა უბრალოდ გავამახვილო ყურადღება იმ ყოველდღიურ საგნებზე რომელიც ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში სულ მუდმივად მოუცილებლად გვაქვს ხო კომპიუტერის კლავიატურა და ასე შემდეგ კომპიუტერის კლავიატურა კომპიუტერის ეკრანი სამკაული რომელიც გვიკეთე აი ხელის დაბანის დროს ასრულელია რომ მოვიხსნათ და მოთმა დავამუშაოთ ყველაფერი ანუ ყოველ შემთხვევაში წყალი უნდა გაალოთ ეს რეკომენდაცია არის ესეთი რომ სამკაული მოიხსნათ ხელი ესე დაი ანუ სამკაული გაავლო და შემდეგ გაიკეთოთ, იმიტომ რომ ამაზე სულ მუდმივად არის. ყოველ ჯერზე, ყველა დაბანის დროს ეხება. ყოველი დაბანის დროს უნდა მოვიძროთ, ეს რეკომენდებულია. გარდა ამისა, ნუ ხა, როდესაც სამედიცინო პერსონალთან მუშაობს, ასე ვთქვათ, ეს საერთოდ სხვა თემა და იქ სხვა რეკომენდაციებია და ყოველდღიურობაში აი კლავიატურა აუცილებლად სველი ხელსაყოცით ყოველ სამუშაო დღის უნდა გაიწმინდოს, ეკრანი უნდა გაიწმინდოს, მობილური ტელეფონი უნდა გაიწმინდოს ძალიან ხშირად, იმიტომ რომ ამასაც ძალიან ასე იწმინდოს ყველა ტანზე ჩემს გარშემო. ხო, მობილური სპეციალური ხსნარი. რატო სველი ხელსახოცით შეიძლება ხა ყოველს გვაქვს ეკრანი დაფარული. სველი ხელსახოცით შეიძლება იყოს სპირტიანი ბამბაკი, ბატონო, ის ძალიან მალე ორთქლდება და აბსოლუტურად არანაირ ზიანს არ წარმოადგენს. ანუ დაუკვირდით ყველანი და გაიხედეთ თქვენს გარშემო და ნახეთ რა არის ის საგნები, რომელთა თქვენ ყოველდღიურობაში ძალიან ხშირად მოიხმართ და რომელიც შესაძლებელია მოდიოდეს შეხებაში თქვენს ყოველდღიურობასთან და რომელსაც აუცილებლად აუცილებლად ელვის უსტრაფესად იქნება გამრავლებული უამრავი შვილეული და შვილიშვილეული თაობა ბაქტერიის, ვირუსის თუ ინფლორის რომელ გარემოში. ძალიან დიდი მადლობა უნდა გეთქვათ გამონდელი სტუმრობისთვის და მარტივად ჩვენ შევაჯამოთ ჩვენი ბლოკი დაიბანეთ ხელები თუ გინდა იყოთ ჯამრთელები, რაც შეიძლება უფრო ხშირად და ინტენსიურად და სწორად.